საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, კვლავ საღამო და კვლავ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა ზუსტად 19:45 წუთზე ეთმობა ყოველდღიურ ძალიან საინტერესო და რაღა თქმა უნდა მომგებიან გათამაშებას. დღეს გათამაშების წინ მინდა გითხრათ ერთი საინტერესო ფაქტი. ციური სხეული სახელად შავი ხვრელი, მეგობრებო, რომელიც ყველაზე საშიშია და ყველაზე ამოუცნობია კოსმოსში. 2019 წლამდე მხოლოდ ვარაუდები იყო, სად შეიძლებოდა ყოფილიყვნენ ეს სხეულები განთავსებული და 2019 წელს პირველი ფოტოსურათი იქნა გადაღებული ამ დიდი მასშტაბური ობიექტის და აი აქედან შეგიძლიათ უკვე დავიწყოთ ის, რომ შავი ხვრელი მიუხედავად იმისა, რომ არ ჩანს, უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით გამოჩნდა. და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ მეგობრებო ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2363 ტირაჟი 11,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და ვნახოთ აბა დღეს რა იქნება. 3 2 1 სკიბიდიშ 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 და საინტერესოა რა მოხდება დღევანდელ ტირაჟში. 2 3 6 3 ასეთი ტირაჟი გვაქვს დღეს. ხუთი აუცილებელი ბურთი უეჭველი იქნება და აბა ამ ხუთში გვინდა რა, ვერ გავიგე. დიახ, ოქროს ბურთი გვინდა. კი, ტრიალებს ბევრი ბურთი და ერთი ოქროს ბურთიც და მერე უკვე ყველაფერი იქნება დამოკიდებული თუ რა რიცხვები იქნება და რა რიცხვები იქნება შენს მიერ ჩამოგორებული და რა რიცხვები ექნებათ შემოხაზული ლოტოს მოყვარულებს. პირველი ბურთი არის ერთიანი, 2363 ტირაჟი გაიხსნა ერთიანით. პირველი ბურთი ერთიანი, მეორე ბურთს ველოდებით. მეორე ბურთს ურევია ორიანი. კი ბატონო, ურევია ორიანი და მეორე ბურთი გახლავთ 21. 21 არის მეორე ბურთი. აბა ვნახოთ მესამე ბურთში თუ იქნება სამიანი. აა, რაღა სამიანი, ოქროს ბურთი! ოქროს ბურთი, მეგობრებო, ამ ბოლო ხანებში სხვათა შორის ხშირია, კი, მე კი უბრაზდები ხოლმე, მაგრამ დიახ, ოქროს ბურთიც არის დღევანდელ ტირაჟში, ოქროს ბურთიანი ტირაჟია 2363. შემდეგი ბურთი. აბა ვნახოთ, 1 21 ოქროს ბურთი უკვე გვაქვს. და ხანგრძლივი ბატალიების შემდეგ 28-მ, კი ბატონო, 28-მ იმარჯვა და ჩამოგორდა 28-ც არის საბოლოო კომბინაციაში. 1 21 28 ოქროს ბურთი. კიდევ ერთი რვიანი არის და 18 არის შემდეგი ბურთი 28-ის შემდეგ 18 და აი ახლა უკვე კომბინაციის ბოლო ბურთი იქნება და შემდეგ უკვე ვნახოთ საბოლოო შედეგების ამბავი. 25. დიახ, 25 არის ბოლო ბურთი მეგობრებო, 2363 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია ცნობილია, გადავიმეოროთ, წავიდა 1 21 28 18 25 და ოქროს ბურთი მეგობრებო. ველოდებით შედეგებს მეგობრებო, დიახ, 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 დიახ. თუ რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში ან რამოდენიმე თქვენთაგანის ბილეთში ხუთივე ბურთი დაემთხვა დღეს 2363 ტირაჟში 11,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გათამაშდება. მანამდე ვნახოთ სანამ შედეგები იქნება YouTube არხი გამოიწერეთ, YouTube არხი ხო ხედავთ რა კაი ისა გვაქვს ჩვენ საქართველოს ეროვნულ ლატარიას. YouTube არხი გამოიწერეთ და ლოტო.გ არ დაგავიწყდეთ მეგობრებო, ლოტო.გ უამრავი გართობა გელოდებათ საიტზე და ასევე ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და 6.42-ის ბილეთებიც, რომლის მომდევნო ტირაჟიც ხვალ არის. რა ხდება? 767 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და ორი თქვენთაგანი ერთი ნაბიჯი დაცდა დღესაც ჯეკპოტს, აი ოქროს ბურთი კი გვანებირვეს ბოლო პერიოდში, მაგრამ დღეს ორი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით და მესამე კატეგორიაში გადმოინაცვლა ორივე მათგანმა. ასეთი იყო 2363 ტირაჟი. ვნახოთ აბა ხვალ რა მოხდება. ყველას მოგება.